თბილისში ბევრი პოპულარული რაიონია და არის რაიონი ვერე, რომელიც დაუმსახურებლად ყველას ავიწყდება, მიუხედავად იმისა, რომ ეს თბილისში ერთ-ერთი ყველაზე ატმოსფერული ცენტრალური რაიონია. და ადგილები, რომლებიც ამ უბნის სიმბოლოდ იქცა: სტამბა და ღვინის ქარხანა. აქ ყოველთვის არის მოძრაობა, გამოფენები, საუკეთესო რესტორნები და რაც მთავარია, ნამდვილი თბილისის შეგრძნება და არა ტურისტული დეკორაციის. სახლიდან გამოსვლისთანავე რამოდენიმე წუთში უკვე ხართ კაფეში, პარკში ან ნებისმიერ შეხვედრის ადგილში. მეტროც ახლოსაა. დილაობით ყავით ხელში მეტრომდე გასეირნება დღიური ტრადიციაა. ვერეს პარკი სასეირნო და სპორტისთვის. წამოდით განახებთ. მაგრამ ვერა მხოლოდ სეირნობა არ არის. აქ ახლოსაა საბავშვო ბაღები და სკოლები. არის მთელი საჭირო ინფრასტრუქტურა, ამიტომ ამ უბანს საცხოვრებლად ირჩევენ. გაქირავების კუთხით კი ინტერესი დიდია, რადგან მოთხოვნა ზუსტად ამ ფორმატზეა: ცენტრი, პარკი, კულტურული კერები და ყველაფერი ფეხით სავალ მანძილზე. ვერეს რაიონში გვაქვს ძალიან ბევრი ვარიანტი, როგორც საცხოვრებლად, ასევე საინვესტიციოდ. თუ მეტი ინფორმაცია გაინტერესებთ, მოგმართეთ დირექტში..